გამარჯობათ. ობიექტივი მაუწყებლობა, თქვენი მედია კავშირი ობიექტივის მაუწყებლობა განაგრძობს თავის საქმიანობას, ხოლო ჩვენი რადიო ტელეკომპანია ობიექტივი იწყებს შაბათის ღამის სტუდიას, რომელსაც ისიც თქვენ რომ მეუძღვები ხოლმე, მე მიმართავ აუდიტორიას, რომელიც ერთხელ მაინც თუ ორჯერ არა შესწრებია ჩემ გადაცემას, თუ მე ახალი გვესწრება, მე გახლავთ გიარეშეძე და შაბათობით მე მუშაობ ხოლმე, ჩვენ 2 საათიანი გადაცემა გვაქვს, ამიტომ პირველი ნაწილის შემდეგ, რომელიც 1 საათიანია, მცირე შეცვლილი მეორე ნაწილი გვექნება. გადაცემის ბოლოს წარმოგიდგენთ ამ მეორე ნაწილის სტუმარს, ეხლა კი პირველი ნაწილის სტუმარს გაგაცნობთ ამ 1 საათის განმავლობაში. ჩვენი სტუმარი იქნება ბრიგადის გენერალი ბატონი ამირან სალუქვაძე, რომელიც დიდი გზა გავლილი, სანამ ასეთ ტიტულს, სამხედრო ტიტულს დაეუფლებოდა, მაგრამ მთავარი მე მგონი ის არის, რომ აღნიშნოთ, რომ 2003-2005 წლებში ბატონი ამირანი ბრძანდებოდა საჰაერო ძალების სარდალი, მანამდე მოადგილედ მუშაობდა, შემდეგ მუშაობდა დაზვერვის სამსახურში მრჩეველად 2005 წლის შემდეგ და ამჟამად იგი, ესე იგი, ამ საზოგადოებრივ საქმიანობას ეწევა და ყველანაირად ცდილობს სული შეიტანოს, მე მგონი, ჩვენი საზოგადოების და ჩვენი ქვეყნის რამდენად შეიძლება სამოქალაქო საზოგადოების პოზიციებიდან წინსვლისა და უკეთესი მომავლისთვის იღწვის. თუ მიხარია ბატონ ამირან, თქვენ რომ მობრძანდით დღეს და გამონახეთ სამისო დრო. ხალხო, ჩვენი იცით თქვენ მისამართები, 2 ტელეფონის ნომერი გვაქვს, 2388 2-188 და აგრეთვე ობიექტივი 2 ლათინური ასოებით თუ აკრეფავთ სიტყვა ობიექტივს, მოხდებით, ყოველ შემთხვევაში შანსი გაქვთ, რომ მოხდეთ ჩვენ ჯგუფთან, ტექნიკური ჯგუფთან და ამის შემდეგ ეთერშიც მოახერხოთ შემოსვლა. მე ყოველ შემთხვევაში შევეცდები, რომ ძალიან არ დაგაყოვნოთ და დაგვისვათ საკითხები, გნებავთ მე, გნებავ ბატონ ამირანს პირველ რიგში, რა თქმა უნდა და ან გამოთქვათ თქვენი აზრი იმ საკითხზე, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ და საკითხი კი საკმაოდ მე მგონი საკმაოდ მაგაზე მეტი რა უნდა იყოს. აგვისტოს ომზე ვაპირებთ საუბარს, თუ არაღათ რამე საწინააღმდეგო ბატონ ამირან და მე მგონი ყველასთვის ქართველი კაცისთვის ეს არის ძალიან საინტერესო და რამდენი ამაზე არ უნდა ვისაუბროთ, რამდენი წლის თავიც არ უნდა მოვიდეს ამ საბედისწერო მოვლენის, იმიტომ რომ ყველა ომი მე ვთვლი, რომ შეიძლება რომ მივმეს აწყობდეს და მით უმეტეს დამარცხებულ მხარეს. ეს იყო ძალიან ცუდი ამბავი საქართველოს ისტორიაში, რომელმაც ჩვენ მე მგონი კარგად გააზრებულიც არ აქვს, რამდენად თულ მდგომარეობაში აღმოჩნდით, გნებავთ ხალხი, გნებავთ სახელმწიფო და მთლიანად ქვეყანა და რას მოგვიტანს ეს კიდევ უახლოეს მომავალში თუ საშუალოვადიან მომავალში ასე იული მოსახვედრი არ არის, მაგრამ კარგს არაფერს ეს ნამდვილად შეიძლება ითქვას. გადაჭრით ბატონ ამირან, უამრავი ასპექტი აქვს და მხარე აქვს ამ საკითხს და როცა მსჯელობენ რატოღაც მართლაც თქვენი დავიკითხე სოციალურ ქსელში და ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ მე ხშირად ვამბობ ხოლმე ხალხს მიმართავ, იმიტომ რომ გმირის თემა გნებავთ პოლიტიკურ სპექტრში. ყავს გმირები და ხალხი არც აქცევს ყურადღებას, რომ გმირები არის. ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში ყავს გმირები. ბავშვის სიცოცხლის გადასარჩენად ყოველ წელს ხდება თითქმის, რომ ვიღაც ქართველი თავის სიცოცხლეს ან წირავს, ან სასწორზე აგდებს. ამ დღეებში იყო უამრავი შემთხვევა. ხო, უამრავი. ეს გმირობა არ არის? არის. არც არავინ იწუხებს თავს ამის გასაშუქებლად. იქ ვიღაცამ მოიყვანა ცოლად, ჯვარი დაიწერა, სტუმრები ვინ იყვნენ, თურქეთში რა მოხდა, იქ რა მოხდა. ეს ყველაფერი შეიძლება საინტერესო იყო, ამის გასაშუქებლად. მეცაც ვიტყვი, გადაცემა მახსოვს, მე მგონი, აი სწორედ ამ მომამდე, რომელზეც ჩვენ საუბარს ვაპირებთ, ინგა გრიგოლიას მიყავდა, ეს იყო თოქ-შოუ, აუდიტორია იყო მოწეული სტუმრებით და განაცემის საუბარი იყო, რა არის საერთოდ ეს თემა, ეს გმირი, რამდენად ეს თანამედროვე ცხოვრებაში აქტუალურია, საერთოდ საჭიროა თუ არა. და ასე შემდეგ, იქ დასკვნა საკმაოდ პერიოდი, იმიტომ რომ გამომსვლელთა უმრავლესობა განსაკუთრებით ახალგაზრდები სული ესე იგი აი მის გაუცნობიერება გამოავლინეს თუ რა არის გმირი და რატოა საჭირო და
სპორტსმენებს უფრო ვიცნობთ ჩვენ სახელმწიფოს სრულად დამსახურებულად ან ვინმე სხვა გამოჩენილ ადამიანებს აი ცნობად სახეებს რომ ეძახიან და არ ვიცნობთ ჩვენ გმირებს დღევანდელი ახალგაზრდა არ იცნობს იმ გმირებს რომელიც ჩვენ ვიცნობ ისტორიულ და თანამედროვე გმირებს ხომ მით უმეტეს და თქვენ სწორედ იმ მე რომ მომეწონა თქო რომ ვამბობ თქვენ რა დავარქვა მას არც ვიცი მცირე ესეთი მონახაზი გაქვთ გაკეთებული სწორედ საუბრობთ იმ მნიშვნელობაზე რომ ყველაფერზე საუბრობენ აგვისტოს ომზე როცა ეხებიან გამათობენ და არავის არ ახსენდება ის გმირები ნუ ხებსლათ ესე არ არის მაგრამ ყოველ შემთხვევაში წინა პლანზე არ არის საკითხი გმირები რომლებაც სამშობლოსთვის თავი გას მე ამის თქმა მინდა ჩვენ ომში დავარცხდით ისე როგორც აფხაზეთის ომში მაგრამ კარგად უნდა გავიაზროთ ვინ იყო ჩვენი მოწინააღმდეგე რა ძალები იყვნენ ჩვენი მოწინააღმდეგე და მე თუ არ მეშლება აი აქ თქვენ სწორედ თქვენი გამოცდილება ცოდნა და სამხედრო ხედვა ასაჭირო და ის რაც თქვენი გნახეთ მე ესეთი ჩაბეჭდილება შემექნა რომ ეს სახმელეთო ოპერაციების დროს ჩვენ ჯარებმა თითქმის ყველა შეტაკება მოიგეს მხოლოდ იმის მერე დაიწყო ჩვენი მარცხი რაც ჩაერთო ავიაცია და ისეთი რამეები რაც ჩვენ უბრალოდ არ ქონდა და ვერ გავუმკლავდებოდით თქვენ გბრძანდებოდით ავიაციის სარდალი მაგრამ მოჯერეთი მაშინ არ იყავით კი გვაქვს ჩვენ ავიაცია ასე მაგრამ ხა სად ჩვენი ავიაცია და სად რუსეთის ფედერაციის ხომ ასე რომ ეს თავისთავად გმირობა არ არის და ჩვენ ვიცით ხა სახელები იმ გმირების შეიძლება ყველასი არა მაგრამ მართლაც ხშირად მათ წინა პლანზე და ყოველი აი წლის თავზე პირველი თემა ეს უნდა იყოს და მაშინ სულად გეთახვებით და მინდა რომ აი ამაზე ბრძანოთ რამე თქვენ იმიტომ რომ დიდი მადლობა მოწვევისთვის მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და დღეს არ შემიძლია საუბარი არ დავიწყო შინდისის ბრძოლის და იმ გმირების გახსენებით რომლებმაც თავი შესწირეს და ალბათ სიმბოლურია რომ აი ამ თემას კონკრეტულად დღეს განვიხილავთ 11 აგვისტოს და ზუსტად რომ გმირების და გმირობის თავდადების პატრიოტიზმის თემით ვიწყებთ დღევანდელ ეთერს. მე არ შეუდგები ახლა იმ ისტორიას და იმ ბრძოლას რომელიც გაიმართა 11 აგვისტოს როგორც წესი მცირე საინფორმაციო სიუჟეტები ეძღვნება ხოლმე მაგრამ ჩემი გულის ტკივილი იმას ეხებოდა რომ ყოველწლიურად ჩვენ ესე იგი აგვისტოდან აგვისტომდე ეს თემა საერთოდ არ გვახსოვს. ომიც არ გვახსოვს საერთოდ და არ მიმდინარეობს სახელმწიფოში აი 2008 წლიდან დღემდე ამას არ ვამბობ მხოლოდ დღეს. რა თქმა უნდა იმ წლებში უნდა ყოფილიყო პირველ რიგში სიღრმისეული გაანალიზება იმისი რაზეც თქვენ ბრძანეთ თუ რა გადაგვდა თავს საერთოდ და რატომ და შემდგომშიც მუდმივად ამაზე უნდა მუშაობდნენ მაგრამ მუშაობა შეუძლებელია თუ არ არის დაშვება გარკვეულ მასალებთან, იმ მასალებთან გულისხმობ ღია მასალებს, რომლებსაც შეიძლება რომ დაუშვან ადამიანები და თუ არის კიდევ რაღაც დახურული მასალები, რომლებიც არ შეიძლება რომ ღია ასე ვთქვათ სარგებლობაში იყოს, შეიძლება შეირჩეს ადამიანთა ჯგუფი ყოფილი მაღალჩინოსნებით, რომლებიც შესაბამის გაფრთხილებას მოვაწერენ ხელს საიდუმლოების შენახვასთან დაკავშირებით და იმუშავებენ ამას. მე არ ვიცი საერთოდ წარმატებული სახელმწიფო მსოფლიოში რომელსაც არ აქვს შესწავლილი და გაანალიზებული როგორც საკუთარი ომები ასევე სხვისი ომები. მჯობესია სხვისი გაანალიზო, რა თქმა უნდა პირველ რიგში, მაგრამ როცა აი მოკლე ისტორიაში მეოთხე საუკუნეში უკვე მე რამდენი ომი გადავიტანეთ და არც ერთი ნორმალური ანალიზი, რა თქმა უნდა იყო პუბლიკაციები სხვადასხვა პირების მიერ, ახლა არ ჩამოვთვლი რომ ვინმე არ გამომრჩეს, მაგრამ მათი კვლევები არ იყო დაყრდნობილი კიდევ ერთხელ ვამბობ იმ სრულ დოკუმენტაციასთან, რომლის გარეშეც შეუძლებელი არის სრული კვალიფიციური ანალიზის გაკეთება. გმირების ცნებას რაც ეხება, მე ახლა წამოვწია ეს პოსტი, რომელიც თქვენ ნახეთ Facebook-ში, არის 2016 წლის ეს ზუსტად პერიოდია, როცა წამოვედი საჯარო სამსახურიდან და აგვისტოს ომის დღეებში 2016-ში თითქმის ყველა ინტერვიუზე ვთქვი ვარი ერთი მიზეზის გამო რომ თემატიკა არის მუდმივად ერთი და იგივე ვინ დაიწყო ომი, ვინ არის დამნაშავე და ასე შემდეგ. მაშინ როცა
მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, რომ აი ამ დღეებში ჩვენ დაკავებული არ უნდა ვიყოთ იმის გარჩევით, ვინა ამ შემთხვევაში დამართალდა. რა თქმა უნდა, ამ თემაზე ჩვენ თუ იქნება თქვენი სურვილი და როგორც გამაფრთხილეთ, ალბათ ვისაუბრებთ, არ არის პრობლემა, ვისაუბროთ, მაგრამ ეს უნდა იყოს ჩვენთვის უფრო განცდის დღეები და ზუსტად იმ პატარა ბიჭების და თუნდაც ჭაღარა ოფიცრების, ჯარისკაცების, ყველა ასაკის და ყველა წოდების ადამიანები არიან დაღუპული და არა მხოლოდ სამხედროების, არამედ სამოქალაქოების, ასობით სამოქალაქო დაგვეღუპა ჩვენ და სხვადასხვა პროფესიის ადამიანები, აი მათი გახსენებით. მათ ისტორიებს უნდა ვყვებოდეთ და ეს არის ყველაზე დიდი მაგალითი და სტიმული. ჩვენ ხო არ გვჭირდება სხვისი მაგალითების მოშველიება იმისათვის, რომ ზუსტად მაგ გმირობაზე და თავდადებაზე ვისაუბროთ და ახალგაზრდები აღზარდოთ. მე განა იმის მომხრე ვარ, რომ ჩვენ აი ხშირად როცა სამხედროები ამ თემაზე ვლაპარაკობთ, გონიათ, რომ აი ომის მომხრე ვარ და ყველამ თავი უნდა შევწიროთ. არა, ომი ისე უნდა დაგეგმო და ისე უნდა აწარმოო, რომ მოწინააღმდეგე უნდა მოკვდეს. მაგრამ როცა ვითარება ითხოვს ამას, ახლა აი ეს ბიჭები, რომლებმაც თავი აიფეთქეს, მათ ხო ეს ბრძანება არ მიუღიათ და არავის მათთვის არ უსწავლებია ეს, რომ აი შენ ახლა ასეთ სიტუაციაში რომ მოხვდები, თავი უნდა აიფეთქო. არ ყოფილა ეს, ხომ ჯარში ხო ამას არ გააკეთო. წამებში ხდება, წამის 1000-ში ხდება აი ამ გადაწყვეტილების მიღება, რომელსაც ჩვენ შემდეგ გმირობად ვაფასებთ და არავინ არ იცის წინასწარ. აი ყველაზე მაგარი ბიჭი რომ გონია თავი შეიძლება გარკვეულ სიტუაციაში მე კი არ ვამბობ ყველაზე მეტად ხო, იმიტომ რომ ეს სიტუაციაში ხდება და აი როგორია რომ არაფრის გამკეთებელი არ არის შეიძლება ზუსტად ის აღმოჩნდეს ყველაზე მეტი გმირობის ჩამდენი და რა ვიცი კარგი იქნება თუ ამ ყველაფერს გავითავისებთ ну როგორც ჩანს საზოგადოებრივ აზრზე ვერ ვახდენთ ჩვენ ვერ ვახერხებთ ყოველ შემთხვევაში ჩემი პოზიცია არ არის საკმარისი იმისათვის რომ ზეგავლენა მოხდეს შიდა რაღაც ვიწრო ინტერესები ყოველთვის ჭარბობს სამწუხაროდ და აი ეს თემები არის ყოველთვის ამ აგვისტოს დღეებში წამოწეული წინ ალბათ ასეც გაგრძელდება, იმიტომ რომ მე ამის გამოსწორების მას ვერ ხედავ, რა ქვია, ნიშნებს. არის, რა თქმა უნდა, ცალკეული ბეჭდურ მედიაში იქნება თუ ტელევიზიებში რაღაც მცირედი გამონაკლისები, მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს საკმარისი არ არის და საზოგადოებაში თვითონ გაცილებით მეტი განცდა უნდა იყოს ამ თემასთან დაკავშირებით. არის უფრო ნეგატიური ფაქტები, რაც მესმის ხოლმე, უბრალოდ არ მინდა საჯაროდ ამ თემაზე საუბარი, სამწუხაროდ ვერ აღიქვა და ჩვენ მოიტანა ალბათ ეს შიდა პოლიტიკურმა დაპირისპირებამ და გახლეჩამ საზოგადოების, რომ ყველას თავისი ომი აქვს. და რატომღაც აგვისტოს ომს ბოლო ამ წლების განმავლობაში გაცილებით უფრო მასშტაბურად აღნიშნავთ, ვიდრე 90-იანების არა და უმძიმესი პერიოდი გადაიტანა საერთოდ ქვეყანამ და უმძიმესი პერიოდი გადაიტანა იმ ადამიანებმა, რომლებიც 13 თვის განმავლობაში იბრძოდნენ, ვინც რაც უნდა ის თქვას, ის ილაპარაკოს, ოღონდ სანამ რაიმე სიტყვიან, ჯერ იმ ბიჭების მაგივრად და არა მარტო ბიჭების, იქ იყვნენ ქალებიც, იმათ მაგივრად წარმოიდგინონ თავი და იმათზე მეტი გააკეთონ ქვეყნისთვის, სამშობლოსთვის და შემდეგ შეიძლება ქვებისროლა. მოკლედ ჩემი აზრით გასათავისებელი გვაქვს ეს ყველაფერი და თუ არ გავითავისებ ჩვენ წინ ვერ წავალთ. მე მინდა ჩვენ მსმენელებს უთხრა, ხშირად არის ხოლმე რომ ჩვენ თვითონ მოგსული ამირან მე მგონი რაღაც გაგვიგონია თავიდან არ მოგვისმენია მსმენელებისთვის ან გავიარეთ და მოვყალით ხო ვინმეს ესე შთაბეჭდილება რო არის შექმნას თუ ვინმე ასეთი მსმენელი ყავს ან მაყურებელი მის გასაგონად ვიტყვი რომ ბატონო ამირანი არ ამბობს რომ ჩვენ არ ვილაპარაკოთ არ გამანალიზოთ ომი
არ ვილაპარაკოთ იმ მნიშვნელოვან თემებზე, თუნდაც იმაზე, ვინ იყო დამნაშავე, ვინ დაიწყო და შემდეგ. მაგრამ ამირანი მე ვამბობ, რომ ამ დღეებში ვიყო. ამ დღეებში მირებზე ვილაპარაკოთ. 13-ში და 13 შემდეგ ვილაპარაკოთ ნებისმიერ თემაზე. არავის აღარ ახსოვს 13 აგვისტოდან 7 აგვისტომდე, არავის აღარ ახსოვს აგვისტოს ომი. ამაზე გავუსვით ამ ანალიზის ძალიან უაღრეს დიდი მნიშვნელობას და გულითკბილი გამოთქვით, რომ ეს ანალიზი არ ხდება ჯეროვანად დონეზე და იმის ისეთი სიღრმით, როგორც ეს აუცილებელია და როგორც ეს თემა მოითხოვს, მეტიც ესეთი ანალიზი ალბათ ჩვენ არ მოგვიხდენია 90-იანი წლების ომების და საერთოდ იმ მოვლენების, რომელიც მაშინ ხდებოდა და ის სხვა შორის იმის პრეტენზია ქონა, რომ რამე გამოსწორდეს და მთავრობაზე რომ მთავრობა არ აშვება. მთავრობა თავის საქმეს თუ ვერ აკეთებს, ეს ერთი ვაია, მაგრამ თუ ჩვენ ვერ ვაკეთებთ იმას, რაც ჩვენ გასაკეთებია, ის მეორე ვუია, ხო? ესე რომ ბატონ ამრამ მხოლოდ ეს იგულისხმება, ეს დღეები უფრო ესეთი გლოვისელფერი იყოს და გმირებისთვის პატივის მიგების და არა დამნაშავის ძებნის, რომელიც საერთოდ ქართული მხარისთვის არ იყო დამახასიათებელი, სწორედ ჩვენი სახელმწიფოს ოკუპანტისთვის რუსებისთვის არის დამახასიათებელი ეს, რომ რა ვაკეთოთ, ვინ არის დამნაშავე. ეს ორი თემა არის, რომელიც რუსეთის მთელი ისტორიის მანძილზე წითელ ხაზად გააძლევს და ამით იმტრევენ თავს, რომ დამნაშავე იყო. ჩვენი ანალიზის მიზანი დამნაშავის პოვნა მაინც და მაინც არ არის, თუმცა ეხლა ერთი მხრივ ერთ დამნაშავე ყოველთვის ცნობილია. ქვეყანაში მთელი ჩვენი დამოუკიდებლობის მანძილზე თუ რამე მოხდა, როგორც სხვა ჩვენს კომუნისტობის დროსაც ესე იყო, რომ თუ რესპუბლიკაში ამე ხდებოდა მაღალი ხელმძღვანელობა, პოლიტბიურო და ასე შემდეგ, პასუხისმგებლობას ყოველ თხოვდა რესპუბლიკის პირველ მდივანს. საპრეზიდენტო რესპუბლიკებში ცნობილია, რომ რაც მოხდება, ის მათი პრეზიდენტის, როგორც ქვეყნის მეთაურის პასუხისმგებლობა მასზე ვრცელდება. ასე რომ ამ პასუხისმგებლობას პრეზიდენტები ვერ გაექცევიან, მაგრამ სწორედ შინაარსობრივი საუბარი, რადგან ბატონი ამირანი ესე იგი ხაზგასმით საუბრობს და არა მარტო ჩვენი ეთერიდან, ეს ნამდვილად საჭიროა და ცოტა ის უფრო უნდა იყოს უფრო ღრმა და უფრო მეტი მნიშვნელობის მატარებელი, ვიდრე საუბარი თუ ვინ გაისროლა და ასე შემდეგ. თუმცა ვინ გაისროლა ამაზე საიდუმლო არ არის. თვითონ პრეზიდენტი მაშინდელი ღიად ამბობს, რომ კი ჩვენ დავიწყეთ საბრძოლო მოქმედებები, მაგრამ ომი დაიწყო რუსეთმა. აი ცოტა ეს რო გავშიფროთ ბატონო ამირან, იმიტომ რომ მე საერთოდ მეჩვენება, რომ რუსეთს ომი არ შეუწყვეტია, რო დაიწყო ჩვენთან ომი აფხაზეთში, იმის მერე აგრძელებდა ომს აქ აქტიური ფრაზა, აქ შედარებით პასიური ფაზები და მე ასე მეჩვენება, რომ იყო მას მერე რაღაც 6 წელი მე მგონი ერთგვარი შესვენება და იმის მერე რაც მთავრობა გამოიცვალა რუსეთში 99 წლიდან უკვე იწყება აი ამ აქტიური ფაზის უცბად მკვეთრი გააქტიურება არა, მაგრამ უკვე აი ამ აქტიური ფაზისკენ სვლა შეიცვალა რუსეთის ჩვენი მე ესე მეჩვენება ყოველთვის თუ სწორად მახსოვს, აი თქვენი აზრი სწორედ ამაზე მაინტერესებს და ის დაგვირგვინდა 2008 წელს ომით. აქ რა თქმა უნდა არის პიროვნების ფაქტორი, ჩვენი მხრიდან შეცდომები, საერთოდ იმათი პოზიცია მეგულისხმობ რუსეთის, არა მარტო რუსეთის, ჩვენი თანამემამულეების, რომლებიც ცხოვრობდნენ ოსეთში და ეთნიკური ოსები იყვნენ, ყველასი არა რა თქმა უნდა, ასევე აფხაზეთში, მაგრამ ეს ყველაფერი გადაჯაჭვულია ძალიან თუ ჯაჭვად და არ შეიძლება რომ ეს სირთულე იოლი ამოსახსნელი იყოს, მაგრამ ის ამბავი რომ 2008 წელს მოხდა ის რაც მე ყველა პუტინის ომში მოხდა, ანუ მანამდეც მოხდა ახლა ჩეჩნეთის ომში. მაგრამ ჩეჩნეთის ომი უფრო ნაკლებად ჰიბრიდული იყო და უფრო სამხედრო იყო და აქ ყველა ნიშანი იყო იმ ჰიბრიდული ომისა, რომელსაც შემდეგ რუსებმა ესე გააღრმავეს და აწარმოებენ როგორც უკრაინაში, ასევე სირიაში და ბევრ სხვაგან კიდე. სამხედრო ფრაზა შეიძლება არ არის. მაგრამ არა ვიცი, ეს სწორედ მეჩვენება, იმიტომ იყო აქ კიბერშეტევებიც იყო, დაბრალებებიც იყო, მთელი ამბები იყო, ტანკები შეიყვანეს. მე ესე მახსოვს სამხრეთ ოსეთში 100-მდე ტანკი იქნა შეყვანილი ომამდე ადრე. ჯერ 30 ტანკი იყო და მე 70-მდე და ეს რანაირად ეხლა რაც ეჭვდებოდით ხრათესისთვის იქა თუ რატო? ამიტომ ეს არ იყო მომზადებელი ოპერაცია და კი იქ იყო ვარჯიში, ჩრდილო კავკასიაში სამხედრო ცნები
მაგრამ თავისთავად ეს სწორებით რატო დაემთხვა და მეორეც ერთი ესე უცბად შემოჭრა ქვეყანაში თუნდაც ძალიან დიდი უპირატესობის სამხედრო მანქანისა ეს არ ხდება ერთ დღეში და ორ დღეში მე თვითონ რუსები ამბობენ რომ 7 რიცხვში იქნა შემოჭრა რუსების მხრიდან რა თქმა უნდა ოპოზიციონერები და ესეთი თავრობას ვინც კრიტიკულად მათ თავიანთი დოკუმენტები და არგუმენტები აქვთ აი რა ვიცი ბატონო ამირან როგორ შეაფასებით თელ ამ პროცესს რომელიც პრინციპში მე მგონი დაიწყო ჩვენი დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან ხო, ну, ძალიან სიღრმეში ესე იგი არ წავალ მივყვეთ ჩვენ ომის წინა წლებს, რა თქმა უნდა. თვითონ რუსეთშიც მოხდა სერიოზული გარდატეხა საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისით, თორემ ჩვენ გვახსოვს 90-იანების დასაწყისი და შემდგომი წლებიც 2006-2007 წლამდე რუსეთი თვითონ ილპოდა ნატოსკენ და ჩვენზე გაცილებით ადრე იყო შექმნილი ნატო-რუსეთის კომისია და ასე შემდეგ აღარ მიყვები ამ საკმაოდ დიდ დროს წაიღებს თვითონაც ამას არ მალავენ და იყო საუბრები, განხილვები რუსეთის გაწევრიანებაზე ნატოში. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ 2000-იანების პირველი წლებიდან არა, მაგრამ შემდგომში უკვე და გარდამტეხი იყო უკვე მიუნხენში პუტინის გამოსვლა, როცა იქ ხრუშჩოვით მაგიდაზე ფეხსაცმელი არ დაურთხამს, თუმცა საკმაოდ სერიოზული და მძაფრი განცხადებები და გაფრთხილებები ჰქონდა და იქედან უკვე სხვა პერიოდი იყო აბსოლუტურად და ეს ჩვენც უნდა გაგვეთვალისწინებინა და გაგვიანალიზებინა ჩვენს პარტნიორებთან ურთიერთქმედებაში. ანუ ერთია, როცა შენ გაქვს იმედი შენი პარტნიორების და მეორეა, როცა ღიად გეუბნებიან, რომ ეს იმედი არ არსებობს. ანუ ეს იყო წინა პერიოდი. ახლა რამ გამოიწვია რუსეთის მხრიდან აი ამ ომის დაგეგმა და ეს ომი რო დაიგეგმა ისინი ამას არ მალავენ იმ პერიოდში შეფუთეს შეეცადეს ყველანაირად რომ საქართველოს გამოსულიყო როგორც გვეძახიან აგრესორი და დამნაშავე მაგრამ შემდგომ წლებში უკვე სხვადასხვა ხელი შეუწყოთ სხვადასხვა გამოსვლებში მათი პირველი პირები ხო ეს იქნება პუტინი თუ ეს იქნება მედვედევი სხვადასხვა იქ ხან საგარეო საქმეთა სამინისტროში ხან სპეცსამსახურებში როცა ხვდებიან და გამოდიან ეს ყველაფერი მათ აღიარეს რომ ეს იყო პასუხი კოსოვოს აღიარების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა მაგრამ მოდით მე მივყვები ხო რომ ეს არა ქვია არამებნეს აზრი. ეხლა მოდით რაღაც კოსოვო ვახსენე უბრალოდ ლოგიკური კითხვა დავსვათ. დავუშვათ დასავლეთი არის მტყვანი კოსოვოს საკითხში, რა შუაში ვართ ჩვენ? ანუ დასავლეთს უპასუხა კოსოვოს აღიარების გამო და დასაჯა საქართველოს. აი ლოგიკა შუაში ვართ რომ ჩვენ დასავლეთის მეგობრად აღვიქვენბოდით მის თვალში. არა, ნუ ახლა ჩვენ მაგ პერიოდში ჯერ კიდევ ვიყავით დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის წევრი და შენ თუ ნორმალურ სამეზობლო პოლიტიკას აპირებს საქართველოსთან და ახლა შევჩენკო და სხვები რომ გამოდიან და ვენებს იჭრიან რომ საქართველოს ყველაზე სტრატეგიული და ერთგული პარტნიორია ჩვენი და ვიცით რომ ახლა სხვა რაღაცა სხვა გეგმებს ხლართავენ აქტიურობენ საკმაოდ განსაკუთრებით აზერბაიჯანში ეს სხვა საუბრებია მაგრამ შენ თუ ამას რეალურად აღიქვამდი და თუ მართლა ერთმორწმუნეები ვართ და თუ მართლა მეგობრები ვართ და თუ ეს სამეგობრო პოლიტიკა იყო შენი მხრიდან, ხო, მაშინ ჩვენ არაფერ შუაში არ ვიყავით კოსოვოსთან. ბატონო, ჩვენ გვიწევთ ძალიან საინტერესო მსჯელობას ახდენს ბატონი ამირანი და გვჭირდება გაგრძელებაც, მაგრამ გავაგრძელებთ რამოდენი წუთის შემდეგ, ეხლა ჩვენ შეწყება ჩვენი ნახევარი და გაგრძელდება ეს რამოდენიმე წუთის შემდეგ. ბატონი ამირან სალუქვაძე გახლავთ ეთერში სტუმრად. გიარეშიც ეს მიყავს გადაცემა. ტელეკომპანია იმედი აგრძელებს თავის დღამის სტუდიის გადაცემას. ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონი ამირან სალუქვაძე, ბრიგადის გენერალი და გიარეშიც მე მიყავს გადაცემა. ბატონი ამირანი ძალიან საინტერესო მომენტში შევაწყვეტინა ჩვენმა ჭრამ თქვენი საუბარი გააგრძელეთ თუ შეიძლება. დიახ. ნუ მოკლედ კოსოვოზე საუბრობდით, რასაც მოყვა
რუსეთის გააქტიურება უკვე კავკასიის მიმართულებით, ეს არც დაუმალავთ, გვახსოვს ის ცნობილი განცხადება პუტინის, უბრალოდ ლოგიკურ კითხვას ვსვამ, რომ რა შუაში იყო კოსოვოსთან მიმართებაში საქართველოს, ეს ერთი. ეხლა გადმოვიდეთ აქეთ. თქვენ სწორად გაიხსენეთ იქ შეიარაღების და ტექნიკის შეტანა, რაც მოხდა ცხინვალის რეგიონში, სხვათა შორის 2004 წლის მოვლენებმა, როცა განახლდა სამხედრო მოქმედებები ცხინვალის რეგიონში და ეს საკითხიც გასაანალიზებელია, რატომ და როგორ მოხდა, აი ამ ინციდენტის შემდეგ. თქვენ გულისხმობთ რეჟიმი რო გაუზომეთ, ტემპერატურა რო გაუზომეთ კონფლიქტს? ხო. მაგის შემდეგ საკმაოდ ინტენსიურად დაიწყო რუსეთმა შეიარაღების და ტექნიკის შეტანა, როგორც აფხაზეთში, ასევე ცხინვალის რეგიონში. და ესეთი მომზადებელი ამ საკითხის, არ ვიცი, მელა ჩვენ კონფლიქტის გადაჭრა გვინდოდა თუ რა გვინდოდა, მე არ მინდა ყველაფერზე ხლა ღიად საუბარი, თუმცა მაშინ ზუსტად თავდაცვის სამინისტროში მსახურობდი და მახსოვს ძალიან კარგად რა დუღილი ქონდა ზოგიერთებს თავში. პრეზიდენტთან არ მქონია ჩვენ შეხვედრა. სამოქალაქო ნაწილსაც საზოგადოებისათვის. სამოქალაქოსაც ხო, ეხლა ჩვენ დიდი სიხარულით შეხვდა ერთი ნაწილი. ოპერაციას. ხო, ანუ აი ამ ფაქტმა ძალიან ცუდად იმოქმედა მთლიანობაში და რუსეთმა დაიწყო მეტი ინტენსივობით ესე იგი ორთავე რეგიონის შეიარაღება და მათი ეგრეთ წოდებული შეიარაღებული ძალების მომზადება. რაც ეხება სამშვიდობო პროცესს, აი აგვისტოს ომის შემდეგ რუსეთი ამაყობს იმ სამშვიდობო პროცესით, რომელიც მათ განახორციელეს საქართველოში ამ კონფლიქტებში და მიაჩნიათ სამაგალითოდ. ვინც ამას იზიარებს და სხვათა შორის საკმაოდ სერიოზულად არის გაძლიერებული ეს პროპაგანდა აგვისტოს ომთან დაკავშირებით, მინდა იმ ხალხს აუხსნა და რუსეთიდან თუ ვინმე ადევნებს ჩვენს მედიას თვალყურს და თარგმანს ახორციელებენ და ახსენებენ მათაც, რომ სამშვიდობო ესე იგი ოპერაცია მაშინ არის წარმატებული, თუ ის სამხრივად კი არ არის გადაჭრილი, რაც რუსეთმა განახორციელა და ძალისმიერად, არამედ მაშინ, როცა მხარეები მორიგდებიან, კონფლიქტის მხარეები როცა მორიგდებიან, მხოლოდ მაშინ შეიძლება ჩაითვალოს სამშვიდობო ოპერაცია წარმატებულად. რაც ჩვენთან არ მომხდარა და ამიტომ შეგიძლიათ ნახოთ, უამრავი სტატია არის და მათ შორის პირველი პირები, იგივე ლავროვი და სხვები მიიჩნევენ როგორც სამაგალითოს და წარმატებულად. ეხლა რაც ეხება რუსეთის სამშვიდობო მისიას საქართველოში. ჩვენ როგორც პირველი ომის შემდეგ, ასევე მთლიანად აი ამ წლების განმავლობაში აგვისტოს ომამდე თვალყურს ვადევნებდით, როგორ აიარაღებდა რუსეთი ბანდფორმირებებს პირდაპირ ასე დავარქვათ, რომლებსაც მათ უწოდეს შეიარაღებული ძალები. აფხაზეთზე რო არ ვისაუბროთ, ეხლა აგვისტოს ომის დღეებია, ჩავხედოთ უბრალოდ აგომის ხელშეკრულებას. მე უამრავი ბლოგი და მათ შორის ვიდეო და რა ვიცი პუბლიკაციები მოვისმინე და წავიკითხე სოციალურ ქსელში ამ თემასთან დაკავშირებით, რაღაც ლექციებს გვიკითხავენ ხოლმე, უკეთ ჩაიხედონ დაგომის ხელშეკრულებაში, რას ითვალისწინებდა არასამხრივი შეთანხმებას მოაწერა საქართველომ და რუსეთმა. უკვე აქედან იწყება ის, რომ ორ სახელმწიფოს შორის არის პრობლემა და არა ოსებსა და ქართველებს შორის. და იქ საუბარი იმაზეც იყო, რომ ოსური ფორმირებები უნდა დაშლილიყო საერთოდ. პირდაპირ წერია შავით თეთრზე. და ამავე შეთანხმებაში ასევე წერია, რომ აი ეს მხარეები, რომლებმაც აი ეს ესკაკას რო ეძახიან რუსები, ეს კომისია ჩამოაყალიბეს, ამ კომისიის დანიშნულება იყო კონფლიქტის შესაძლო გაჩაღების, ანუ სროლების, ესე იგი, განახლების შემთხვევაში ზომების მიღება მშვიდობის დასამყარებლად. და დასაბრუნებლად ყველა, ესე იგი, პოზიციებზე. ეს იყო ამ კომისიის და ეს იყო მთავარი დანიშნულება რუსეთის სამშვიდობო მისიის. ჩახედონ გაეროს რეზოლუციას, რომელიც ეხება კონკრეტულად აი ამ სამშვიდობო მანდატს და სამშვიდობო პროცესს. იქაც ანალოგიური საკითხებია. რა გააკეთა რუსეთმა? კი ბატონო, ჩვენ ვისაუბროთ
შევეხები აუცილებლად რაც შეეხება თვითონ ჩვენი მხრიდან სახელმწიფოს მომზადების და ომის წარმოების საკითხებს, მაგრამ რიტორიკულად დაუშვათ, რომ ჩვენ განვაახლეთ სამხედრო საბრძოლო მოქმედებები. ლოგიკური კითხვა, სამშვიდობო ოპერაცია სატარდება შეარაღებული ძალების მონაწილეობით, სადაც შეარაღებული დაპირისპირება არ აქვს მნიშვნელობა მიზეზი, ეთნიკურ ნიადაგზეა თუ სხვა მიზეზით არის. იმის გამო, რომ ჩვენ დაპირისპირებული ვიყავი, მაგიტომ იდგნენ იქ რუსები. რუსეთი ხო არ არის საერთაშორისო რაღაც სამართლის აღმასრულებელი და მოსამართლე, რომელიც ერთპიროვნულად წყვეტს, აჰა, ქართველებმა დააშავეს, მოდით ახლა გადავწყვიტოთ ასე. იმიტომ მიდგა იქ რუსეთი, რომ მას უნდა მოეხდინა თავის სამშვიდობო მანდატით, რომელიც მას მინიჭებული ქონდა, ამაზე საუბარი არ არის, უნდა მოეხდინა მშვიდობის, კი ბატონო, დაარქვეს იძულება, მშვიდობის იძულება ის კი არ არის, რომ შენ მეორე მხარეს დგები და პირველი მხარის მისი, ანუ თვითონ როგორც ჩათვალეს, დამნაშავე მხარის დასჯა, არამედ მხარეების დაშორიშორება, საწყის პოზიციებზე დაბრუნება და სამშვიდობო პროცესის აღდგენა. რუსეთს უნდა აღედგინა სამშვიდობო პროცესი. სამშვიდობო პროცესის აღსადგენად მათ რაც არ უნდა თბილისიც რო დაებომბათ, შეიძლება გაემართლებინა თავი. და არა ის თუ შედეგი დადგებოდა აღდგენა. თუ შედეგი დადგებოდა, ანუ მათი მთავარი დანიშნულება იყო სამშვიდობო პროცესის შენარჩუნება, თუ დაერღვეოდა რომელიმე მხარის მიზეზით სამშვიდობო პროცესი, მათ ეს პროცესები უნდა აღედგინათ. და ეს იყო რუსეთის დანიშნულება. ეხლა ზარი გვაქვს და მოусმინოთ მაყურებელს, მსმენელს, გისმენთ ეთერში ბრძანდებით, შეგიძლიათ ისაუბროთ. გამარჯობა ბატონო გია. გამარჯობა. გამარჯობა ბატონო ამირან. მოგესალმებით. ბატონო ამირან, ჩვენ ვიცით რომ SKK-ში იყო წევრად ბატონი გენერალი გურამ ნიკოლაიშვილის, როგორც თვითონ იცის და მას შეეძლო სერიოზული გადაწყვეტილება მიიღო და ხალხი მოეწოდა ეს პრობლემა გადაეწყვიტა ისე როგორც შეიძლება გადაწყვეტილიყო ექსტრემალურ სიტუაციაში, მაგრამ თუ ხელისუფლება ჩაატარებდა, აი უკვე როგორც რუსეთი ატარებს ხოლმე დაღესტანში, ჩეჩნეთში, ოსეთში, ინგუშეთში სუპერ სპეც ოპერაციას. იქ სადაც შეიძლებოდა მას გამოეყენებდა 200 ან 300 სამხედრო მონაწილე, სპეცნაზის ნაწილები, ასევე შეიძლება ძიმე ტექნიკაც გამოეყენებინა და ცხელწირკილები ჩაეკრო. არანაირად თავმოშესულიყო ის ცხინვალში, გინდას იქ შემძრალი იყვნენ ის პიროვნები, რომლებმაც გენერალი კულახმეტოვი როგორც დააჩმორეს და გაანეიტრალეს, აი კულახმეტოვთან ერთად ხელისუფლება უნდა ამკარიყო, დაეწყო სპეცოპერაცია, დაეძახა საერთაშორისო ორგანიზაციებს და მაქსიმალურად გაენადგურებინა ეცენი ან მოეხდინა მათ ლიკვიდაცია და ნუ ვოპასუხებ და შემდეგ გავაგრძელებ. ვერ ჩაატარებდნენ, იმიტომ რომ ფაქტია ის, რომ რუსეთის მხრიდან საომარი ომის მანქანა იყო დაქოქილი. ანუ ის რაც რუსეთს არ უნდა და რუსეთთან შეთანხმებით ვერ ჩაატარებდით, თორემ ეხლა ჩვენ რა ოპერაციას და როგორ და რანაირად დავგეგმავდით, ეს სხვა თემა. რუსეთს როზდომებოდა ეგ სამშვიდობო პროცესის აღდგენა, ჩვენ საერთოდ პრობლემა არ გვექნებოდა და არც ჯარი იქნებოდა შესაყვანი. ჩვენ აი როგორ ვიმოქმედეთ, ეს ალკე თემა, მაგას შევეცდები, რომ მოვასწრო. ანუ შეუძლებელია ის, რასაც ბატონი ბრძანებს, მესმის მისი პათოსი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რუსეთის სურვილის გარეშე ასეთი ოპერაციის ჩატარება შეუძლებელი იყო და რუსეთის მიზანი იყო, რომ ჩვენ სამშვიდობოებთან შევსულიყავით ზუსტად კონფლიქტში, რათა შემდეგ გამოვეცხადებინეთ, რომ აი ჩვენი სამშვიდობოები მოკლეს, რაც დაკერებული აქვთ ენაზე და ზუსტად აქ არის მთელი ის, რომ ჩვენ იმითი რომ შეტევითი ხასიათის ოპერაცია ვაწარმოეთ, ეს იყო ნუ არასწორი ჩემი აზრით, არ მინდა ახლა შეცდომებზე და დანაშაულზე ვისაუბრო, არასწორი. კი ბატონო, შეიძლება ერთი რაღაცას მოგახსენებთ თქვენს და მთლიანად ძირფაც ხალხო რო არ მოგეჩვენოთ, რომ მე ხო იცით ჩემი დამოკიდებულება მაშინდელი ხელისუფლებისადმი, სააკაშვილის როლისადმი ჩვენ ისტორიაში, მის პიროვნებისადმი, საერთოდ არაერთხელ განმიხილია და აგვისტოშიც არაერთხელ მისაუბრია ვის რა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთხელ დარეკა კაცმა და რა უნდა გვექნაბაო?
აი რა უნდა იქნა საქართველოს პრეზიდენტს და მთავრობას თქვენს ნებართვით უპასუხებ ძალიან მაგრამ მოკლედ. ერთ ამას ვიტყვით თქვენი დაგამატოთ ჩვენ რომ მოვიგონით რომ რუსეთმა დაიწყო შეერაღების შეტანა და მომზადება იმის რაც მე 2008-ში ომად იქცა ეს ყველაფერი დაიწყო კიდევ მე მომაგონდა უკვე არა პოლიტიკური არა სამხედრო მომზადებით, არამედ პოლიტიკური მომზადებით. შეგახსენებთ რომ იქ იყო ჩიბიროვი, ისტორიკოსი კაცი, რომელიც საკმაოდ ლოიალურად იყო გაწყობილი ქართველებისადმი, იმიტომ რომ განათლებული კაცი იყო და უფრო ხელეწიფებოდა ეს უფრო გაეგო რა შეიძლება მოყვეს კონფრონტაციას და აი კონფრონტაციის გაგრძელებას ოსებსა და ქართველებს შორის და როდესაც განსაკუთრებით ხვის თამაშს ითამაშებდნენ ოსები და აყვებოდნენ სხვა პროვოკაციულ პოლიტიკაში. მაგრამ და მაშინ თქვენ გახსოვთ რომ რა ინტენსიური ეკონომიური საქმიანობა და ურთიერთობა იყო ქართველებსა, გორის რაიონების ქართველებს შორის ყოველ შემთხვევაში და ცხინვალის რაიონის საქართველოს მოსახლეობას შორის. ეს იყო სერიოზული ვაჭრობა ერგნეთის, მართალია ეს იყო კანონგარეშე და შეიძლება ეკონომიურად ძირს უძღოდა საქართველოს, მაგრამ აი ამ თვალსაზრისით კონფლიქტის მოგვარების თვალსაზრისით რა თქმა უნდა პლუსს წარმოადგენდა და რა ხდება შემდგომ რუსეთში ეს რუსულივე წყაროებიდან არის ცნობილი, სხვათა შორის რუსებს ერთი რამე ახასიათებთ მათი პრეზიდენტის ყალდაკვალ უფრო დაბალ დონეებზეც ხდება შემდგომ აღიარება, როგორც ბატონმა ამირანმა ეს უკვე მოგახსენათ, რასაც ისინი უარყოფენ წლების განმავლობაში, მერე თვითონვე აღიარებენ და ყვებიან. სხვა ჩვენს ეს მიხეილ სააკაშვილსაც ახასიათებს ესეთი წამოყრანტალებები. ეხლა რა შეეხება მაგალითად ყირიმზე თქვენ იცით რომ ჩვენ სად იქ საერთოდ სიტყვა შეიქმნა, ნასტამნეთ, იხნამნეთ ჩვენ კი არა ვართ იქო კაცი, ჩვენ სამხედროები საერთოდ არ არიან, იქ ვიღაცები კი არიანო, პატარა კაცუნებიო, მაგრამ იარაღს ვაინტორქში ყიდულობენო. ასე შემდეგ ჩვენ ასეთ რაშუაში ვართ. მე აღმოჩნდა რომ 2 წლის მერე განაცხადა პირდაპირ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიყავით, ჩვენ ეს დავგეგმეთ, ის ჩვენი ხალხი იყო. ესე რომ საქართველოსეც ბევრი რამე ესე გახდა. ხო და რა მოხდა? შეიკრიბა 3 კანდიდატი მოიყვანეს, მათ შორის ერთ-ერთი იყო კოკოიტი რუსეთში. კოკოიტი სხვა შორის ყველაზე ოდიოზური იყო, იმიტომ რომ ბიზნეს აწარმოებდა და მაშინ და არც ბიზნესმენად ჰქონდა კაი რეპუტაცია და არც როგორც მოჭიდავეს და პროფესიულ მოჭიდავეს და არჩევანი გაკეთა კოკოიტზე. რატომ მოხდა ეს? რომ კოკოიტა ყველანაირად გადაწყდა, რომ არაფერი ჩიბიროვი არ უნდა გამხდარიყო, ესე იგი შემდგომ არჩეული ყოფილიყო პრეზიდენტად და კოკოიტი უნდა ყოფილიყო და ესეც მოხდა. ანუ პოლიტიკური მომზადებით დაიწყო, შემდეგ ის რაც გადავიდა სამხედრო მომზადებაში და ის რაც მე დაგვირგვინდა რას ქვია იმას აგვისტოს ომით. მოვისმინოთ ზარი და კიდე ზარი გვაქვს და მე თქვენ ბრძანეთ იმაზე რომ აი რა უნდა გვექნა როგორც მკითხველმა ერთხელ იკითხა. სოვის მსმენელმა თუ მაყურებელმა გისმენთ ეთერში ბრძანდებით ისაუბრეთ თუ შეიძლება. უკაცრავად რომ გალოდინეთ მოდის გიხდით. დიახ, იცით რას მინდა მივაქციო ყურადღება, ამ ომს გიგი უგულავა და სააკაშვილი აწარმოებდა. ამ ომის შესაძლებლობა არსებობდა საერთოდ რეალობაში? სამხედრო პიროვნება არ უნდა აწარმოებდეს ეს ომს? გასაგები. კი ბატონო, დიდი მადლობა. ხო, აი ეს არის ზუსტად სრულიად ლეგიტიმური კითხვა და ჩვენ აგვისტოს დღეებში იმით კი არ უნდა ვიყოთ დაკავებული, ვინ დაიწყო ომი, ძალიან პრიმიტიული და ბავშვური მიდგომა არის და საერთოდ ათვლა იმისი, თუ როდის დაიწყო საბრძოლო მოქმედებები, მაშინ როცა საკმაოდ ინტენსიური სროლები იყო აგვისტოს პირველ რიცხვებში, დასაწყისი ივლისის თვეში და ასე შემდეგ. ხო, მთელი ეტაპები იყო ცეცხლის განახლების. ეხლა აი ამ ცეცხლის განახლებაში კიდევ ამბობ მე 7 აგვისტომდე, ანუ აგვისტოს პირველ რიცხვებში და მანამდე ივლისის თვეში ჩვენ ვიყავით დამნაშავე თუ ოსები თუ რუსები, ეს არის გამოსაკვლევი. ხო? ანუ კონფლიქტის განახლება იწყება გასროლიდან. ავტომატით ისვრით თუ ქვემეხით, მაგას არ აქვს არანაირი მნიშვნელობა. ღია კონფლიქტს გულისხმობ. ხო, განახლება ეს კონფლიქტი ხო იყო გაყინულიც არ იყო, მიძინებული კონფლიქტი იყო. ვიცით ჩვენ რომ სამხრივად რუსეთი მხარს უჭერდა, აიარაღებდა, ამზადებდა, ესეც ვიცოდით და იყო ორმაგი სტანდარტი და თვალთმაქცობა და ასე შემდეგ რუსეთის მხრიდან, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ 7 აგვისტო, აი რაც არის ის 23 საათი და 30 წუთი, რომელსაც ჩვენ
ესე იგი ახლა რუსეთი მუდმივად ხელზე იხევს და ჩვენს წინააღმდეგ იყენებს, ეს ცალკე განსახილველი თემა არის. ანუ რამდენად ჩვენ სწორი ტაქტიკა ავირჩიეთ საომარი მოქმედებების. ანუ ორი საკითხი გვაქვს ჩვენს გამოსაკლები. პირველი, როცა პროგნოზირება არა, ორი მსხვილი რა უნდა გვექნას არა, ხო, რა უნდა გექნა, მაგას გეტყვით, მაგრამ ის შედის ზუსტად ომის არა, ამასთან დაკავშირებით გულისხმობთ. რა უნდა გვექნა, ის შედის ომის წარმოებაში, ამიტომ გეუბნებით მე, რომ მსხვილად არის ორი საკითხი, როცა პროგნოზირებადი იყო, რომ მივდიოდით ომისკენ, როგორც მინიმუმ თვეებით ადრე და მე მაქვს პირადად ერთ-ერთი მაღალჩინოსნისთვის წერილი გაგზავნილი ჩემი მოსაზრებებით, მე არაფერს არ ვეთხოვე კარს თანამდებობას არც არაფერს, ომი არის გარდაუვალი და გარკვეულ სფეროში დაუხატე სურათი მივაწოდე წინააღმდეგებს. ეს იყო სახელმწიფო საქმე და ორ თვინახევრით ადრე. პირდაპირ ვეუბნები წინასაომარ საშიშროებაში და წინასაომარი საშიშროება არის ბოლოს წინა ეტაპი ომის დაწყების. შემდეგ არის სრული, ეს არის კონკრეტული საბრძოლო მზადყოფნა სამხედრო ტერმინია. ხო? ანუ პროგნოზირებადი როცა არის ომი, როგორ მოამზადეთ სახელმწიფო ომისათვის, ანუ სახელმწიფოში შედის ყველა სფერო, მათ შორის მოსახლეობაც, თავის სამოქალაქო თავდაცვიანად და ასე შემდეგ და ვიცით რომ ერთ-ერთი სუსტი წერტილი იყო სამოქალაქო თავდაცვა და როგორ მოამზადეთ არმია ომისთვის. ანუ იმ წუთებამდე, როცა ოფიციალურად ჩავთვალეთ, რომ ომი დაიწყო 7-ში თუ 8-ში თუ 2 აგვისტოს, მაგას არ აქვს მნიშვნელობა. და შემდეგ როგორ ვაწარმოეთ ომი. აი რა უნდა გვექნა ჩვენ, როგორ უნდა გვეწარმოებინა. მე შარშან ერთ-ერთ ახალგაზრდულ ტელევიზიასთან ინტერვიუში ეს ვიდეო წამოვწიე და ახლახან ამ აგვისტოს დღეებში დევს ჩემ გვერდზე და შეგიძლიათ ნახოთ ეს ვიდეო, ვინც გვადევნით ახლა თვალყურს, რადგან ყველაფრის მოყოლას მე იქ ვერ მოვასწრებ, სადღაც 20 წუთიანი ვიდეო არის. მივეცი უფლება ახალგაზრდებთან საუბარში და ახლაც არ მინდა მე არავის ამ თეორიას არ ვასწავლე, არც სამხედროს, არც სხვა თეორიას, მაგრამ სუნწის აქვს ძალიან ისეთი ზუსტი პასუხი აქვს ამ თემაზე. და ნახევარწუთში მოვუყვები მაქსიმუმ. თუ შეინძალები მოწინააღმდეგისას აღემატება 10 ჯერ, ალყა შემოარტყი. თუ აღემატება 5 ჯერ, შეუტი. თუ აღემატება 2 ჯერ, შუაზე გაყავი და ცალ-ცალკე გაანადგური. თუ თანაბარი ძალები გაქვს, ებრძოლე. იგივე არის დაახლოებით ახლა მე რუსულიდან მაქვს წაკითხული და რო არ ვთარგმნო თუ შენი ძალები უფრო ნაკლებია, მაგრამ თუ გაცილებით ვარ ეს სიტუაციაში იმყოფები, ანუ ფაქტურად არაფერი გაგაჩნია, ყველაფერი გააკეთე რომ თავიდან აიცილო. მუდმივი საუბრები ახლა აი როგორ უნდა აგვეცილებინა თავიდან ეს ომი. მაგაზე დრო არ დაგვრჩება, ყოველ შემთხვევაში აი ეს 5 ვარიანტი არსებობს. და რომელი ვარიანტი ავირჩიეთ ჩვენ ავირჩიეთ შეტევითი ხასიათის ანუ თუ ვერ ვახდენდით თავიდან აცილებას ომის, ჩვენი ოპერაცია უნდა ყოფილიყო კაცრად თავდაცვითი ხასიათი, ჩვენ ვაკონტროლებდით ცხინვალის რეგიონის 2/3-ს, უნდა დაგვეკავებინა, შეგვექნა ზღუდეები, თუ ვიცით რომ ომს აჩაღებს მოწინააღმდეგე და სანამ სარკოზი თუ სხვები გაგვაშველებდნენ, ჩვენ უნდა გარიყავით იმ პოზიციებზე, არანა ნაბიჯი არ უნდა გადაგვედგა წინ. ეს შეგვიძლია. ეს არის ჩემ სამხედროდ ეს შესაძლებელია. ამიტომ არის ეს შესაძლებელი. სწორად წლები გვემუშავა სწორად. მე როცა ვამბობ, რომ ჩვენ ეს უნდა გამოვიკლოთ, იმისათვის კი არა რომ ვიღაცა ფეხები დავკიდოთ. თუ დასაკიდია, მე ხო არც მოსამართლე ვარ, არც პროკურორი. ჩემი ამოცანა არის და ჩვენი ამოცანა უნდა იყოს, რომ ჩვენ მეორედ კისერი არ მოვიტეხოთ. ეს კონფლიქტები რუსეთმა კი გადაწყვიტა, მაგრამ ჩვენთვის ხო გადაწყვეტილი არ არის და ვინმე გამორიცხავს ახალ შარს და ახალ კონფლიქტებს და ახლიდან რაიმეს გაჩაღება საქართველოს ტერიტორიაზე და როგორ უნდა ვიმოქმედოთ, თუ მსგავსი ტიპის საბრძოლო მოქმედებები ისევ განახდა და ისევ მოგვიწია ასეთი ომების წარმოება. აი ამაზეა საუბარი. ეგებო მოვახერხოთ და მივხვდეთ რომ ტიპია თუ არის მსმენელი ისევ ხაზზე, ეგებო შემოვიყვანოთ ეთერში. გამარჯობათ. დიახ, გისმენთ, გამარჯობა. მე გეთანხმები თქვენ რომ ომის ვეტერანები ჩვენს ქვეყანაში არ არიან სათანადო დაფასებულნი. მათ შორის არც მეორე მსოფლიო ომის ვეტერანები, რომლებიც ძალიან ცოტანი შემოურჩენ. მეტი დაფასება სჭირდებათ მათ. იმაშიც ალბათ უნდა შევთანხმდეთ, რომ ომი არის საშინელება, ეს მოვლენა არის რაღაც არანორმალური მოვლენა, ხო? განსაკუთრებით სამოქალაქო ომია, ხო, 91 წელს
ნათესავი ნათესავს რო კლავს, მეზობელი მეზობლებს და ასე შემდეგ. იგივე ეთნოკონფლიქტები ჩვენი მოძმე აფხაზეთ და ოსეთი. ამაში თანხმდებით. მაგრამ მე ერთი შეკითხვა მინდა დაგისვათ, იცით, მართალია ეხლა თანამედროვე ადამიანებს არ შეგვიძლია ომის თავიდან აცილება და სამხედრო სამსახურიც უნდა გქონდეს სამწუხარო აუცილებლობა, მაგრამ თუ შეიძლება რომ მომავალში კაცობრიობა მივიდეს განვითარებით ისე დონემდე, რომ ომები საერთოდ ავიცილოთ თავიდან, მით უმეტეს აი ისეთ ეპოქაში, ატომის ეპოქაში, ხო? და თუ შეიძლება როგორ წარმოგიდგენიათ ეს? კი ბატონო, დიდი მადლობა. ფილოსოფიური კითხვა არის. ვერ წარმომიდგენია უახლოესი 10 წლეულების განმავლობაში ძალიან მოკლედ რო უპასუხოთ ამ თემაზე. გამორიცხულია, ყოველთვის იქნება ომები სხვადასხვა რეგიონებში. სულიად ვიზიარებ ამას. როგორ და რანაირად სხვა თემა არის და რისთვის ამას შეიძლება უპასუხოთ ფილოსოფიურად და ნამდვილად ფილოსოფიური კითხვა. რელიგიაც გვეუბნება ამას, ეს ვერ მოხდება, ეს შეიძლება მოხდეს იმ შემთხვევაში. სურვილი რა თქმა უნდა დიდია და მინდა გითხრათ რომ პირველ რიგში სამხედროებს არ უნდა დომი. ეს სამხედროების განწყობთ. ხშირად გონიათ რომ ჩვენ რაღაცაზე ვლაპარაკობთ, ჯარის მომზადება ისა და გონიათ რომ არა მარტო მაგითო ცნობილია რომ ვითომ სამხედროები ჩვენ რომ რაიმე რომ მოხდეს და წეგან ზუსტად მაგას ვამბობდით რომ განმეორდეს ჩვენთან რაიმე კონფლიქტი, ჩვენ უნდა გქონდეს ყველას შესაძლო ვარიანტზე რამდენიმე ვარიანტი ჩვენი მოქმედების მომზადებული და ეს უნდა იყოს დეტალურად ყველაფერი სიღრმისეულად გაწერილი. ბატონო ამირან უბრალოდ იმას ამბობს, არა ცნობილია ესა ამირან ამბობენ რომ ხშირად გვეუბნებიან რომ სამხედრო კომპლექსი დიდ ქვეყნებში სამხედრო ჯართან ერთად რა ქვიან უმაღლეს სამხედრო ხელმძღვანელობასთან ერთად იმას ცდილობენ რომ წარმოაჩინონ საფრთხები უფრო გაბერონ რათა შეერაღებაზე ფული წამოიღონ და ამით იცხოვრონ და ამით არსებობენ ვითომ ეს უეჭველად ალბათ არის რაღაცა რა თქმა უნდა მე მგონი ცოტა გაზვიადებულიც კი მაგრამ ბატონო ამირანზე სამხედრომ ყველაზე მეტად იცის თუ რა უფრო დიდი უბედურება ომი და თუ ლაპარაკია იმის პრევენციაზე სამხედროების მხრიდან როგორც ამას ბატონი ამირანი აკეთებს ეს ისეთივე რამე შეიძლება შედარდეს როგორც ოჯახის უფროსი რომელმაც ყველაზე მეტად იცის საფრთხები სად შეიძლება იყოს ამ ოჯახს ემუქრებოდეს კიდევ თქვა ბუნებრივი მეწყერის ან რამე წყალდობის სახით ის ამაზე ფიქრობს როგორ გაამაგროს თავის კალმიდამო ასე შემდეგ ну ბატონი ამირან სალუქვაძე იყო ჩვენი სტუმარი ჩვენ დრო ამოგვეწურა ამურან სამწუხაროდ ძალიან მალე თავდება ხოლმე ეს დრო ბრიგადის გენერალი ბრძანდება ბატონი ამირანი სანამ წამები დაგვცა მინდა კიდევ ერთხელ ყველას მიუსამძიმრო მიცამ ომში გარდაიცვალა სამხედროები იქნებიან თუ სამოქალაქოები და ყველა მათი ოჯახის წევრებმა მინდა იცოდნენ რომ მათ გვერდით ვართ და მათ ტკივილს აღვიქვამთ როგორც საკუთარ ტკივილს ეს სრულიად საქართველოს ტკივილია ეს და მინდა რომ ყველა სამძიმარი სამარადისოდ უნდა იყოს ეს რა თქმა უნდა ჩვენი ტკივილი გიარეშიძეს მიყავდა გადაცემა თქვენ გიშურებთ ხალხო ბედნიერებას გისურვებთ პირველ რიგში მშვიდობის ღამეებს გისურვებთ ჩვენ ქვეყანას უსურვებ მუფლის მადლს და წყალობას ჩვენ ოჯახებსაც იგივეს და დიდება საქართველოს დიდება უფალს